საპენსიო და სოციალური პაკეტის დეტალებზე ახლა ქრონიკის პირდაპირ ეთერში ჯანდაცვის მინისტრი ანდრია ურუშაძე ისაუბრებს. მოგესალმებით ბატონო ანდრია. გამარჯობათ. Რამდენიმე წუთის წინ დასრულდა ქრისტიან დემოკრატების ბრიფინგი სწორედ პენსიების რეფორმასთან დაკავშირებით. ისინი აცხადებენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ თქვენ არ გაითვალისწინებთ მათ შენიშვნებს, ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა თქვენი პასუხისმგებლობის საკითხს ააყენებს. რას პასუხობთ მათ? Მინდა გითხრათ, რომ მოსახლეობამ უნდა იცოდეს ამ ცვლილების შინაარსი. Პირველი, რასაც ჩვენ გეგმავთ, ეს რომ სექტემბრიდან ყველა ასაკით პენსიონერი 600,000-ზე მეტი ადამიანი მიიღებს სამედიცინო დაზღვევას და ეს დაზღვევა იქნება საპენსიო პაკეტის ნაწილი. საპენსიო პაკეტი ითვალისწინებს ყველა 60 წელს უფროსი ქალბატონისთვის, ყველა 65 წელზე უფროსი მამაკაცისთვის სამედიცინო დაზღვევას, ასევე ყველა 67 წელს გადაცილებული მოქალაქისთვის გაიზრდება ასევე ფულადი შემადგენელი საპენსიო პაკეტისა და ჯამურად ეს საპენსიო პაკეტი შეადგენს 140 ლარს. დამატებით მინდა ასევე გავცე პასუხი კითხვაზე. დანარჩენი კატეგორიებისთვის, ეს არის მარჩენალ დაკარგულები, ეს არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, მათთვის ასევე შემუშავდა სოციალური პაკეტი. მინდა გითხრათ, არც ერთი ოჯახი, არც ერთი ადამიანი არ კარგავს და ყველა ამ ადამიანს შეუნარჩუნდება, როგორც აქამდე იღებდნენ ყველა შეღავათი, ყველა ფულადი გასაცემელი, მაგრამ რასაც სიახლეც არის დღეისათვის და რას დღეს მოახსენე კომიტეტის წევრებს, ჩვენ ვაპირებთ ინდივიდუალური მიდგომები დავნერგოთ, რომელიც საჭიროებაზე ორიენტირებულ სოციალურ პაკეტს განაპირობებს და ჩვენ მზადა ვართ დიალოგისთვის ნებისმიერ ჯგუფთან, მათ შორის იმ ოჯახებთან, რომლებიც წარმოადგენენ მსგავსი კატეგორიის მოქალაქეებს, ერთად ვიფიქროთ, როგორ გავხადოთ სოციალური პაკეტი საჭიროებაზე ორიენტირებული. ბატონო ანდრია, ანუ თქვენ აცხადებთ, რომ აი მეორე ჯგუფის ინვალიდებს, მარჩენალ დაკარგულებს, მათსეც გავრცელდება ეს სიახლე? მინდა გითხრათ, რომ თვითონ კანონპროექტში ცვლილებები მოიცავს ორი ტიპის პაკეტს. ერთი არის საპენსიო პაკეტი, რომელიც გავრცელდება ასაკით პენსიონერებს და მოგახსენეთ შინაარსიან ცვლილებების. მეორეა სოციალური პაკეტი, იმიტომ რომ გარდა ფულადი შეღავათებისა, რომელსაც იღებენ მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და საბავშვო ასაკის მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, აუცილებელია გარდა ფულადი გასაცემლისა იყოს კარგად გააზრებული სოციალური სერვისები. ის ჯანდაცვის პროგრამები, ის სოციალური მომსახურების სერვისები, რომლებიც დღეს უკვე ამოქმედა და მინდა გითხრათ, რომ სერიოზულ ხარდაჭერა ამ ოჯახებისთვის, ეს არის კოხლეალური აპარატის ოპერაციები, ეს არის ნაადრევი პრევენცია ნებისმიერი ტიპის პრობლემისა, ეს არის იმშესწომების გამორიცხვა, რომელიც შემდგომში ინვალიდაზესაც მაჩვენებელი იყო, ეს არის თუნათის ფულადი შემადგენელი, რომელიც აუცილებელია, რომ რაც უფრო ღარიბია მოქალაქე, რაც უფრო მეტი არის გაჭირვება ოჯახში, მით უფრო მეტი ფულადი რესურსი წავიდეს ბიუჯეტიდან, მათ შორის საარსებო შემწეობის პროგრამებიდან. ყველაფერი ამაზე ჩვენ ვაპირებთ შევინარჩუნოთ და განმავითაროთ კიდევაც. ამიტომაც ჩვენი მთავარი ამოცანაა დღეისათვის, რომ ორივე პაკეტი პასუხობდეს, როგორც ერთის მხრივ ასაკოვანი ადამიანების მოთხოვნილებას და მოგეხსენებათ, ესეთი ადამიანები ვერ ყიდულობდნენ დაზღვევას, ასევე ცალკე სპეციალური პროგრამები შევინარჩუნოთ, მათ შორის ჯანმრთელობის პრობლემების მქონე მოქალაქეებისთვის, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის, სოციალური პაკეტი ითვალისწინებს მათ შორის არაფულადი სერვისების განვითარებასაც. და ბოლო შეკითხვა, როგორც ჩვენთვის ცნობილია, დაზღვევის პოლისში მედიკამენტების დაფინანსებაზეც იქნება სიახლე. რაოდენობა იქნება, რატან ხა იქნება გამოყოფილი? აი ამ თემაზე თუ შეგიძლიათ რომ განუმარტოთ ჩვენს მაყურებელს. პირველი, მინდა გითხრათ, რომ ასაკოვანი მოქალაქეებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მედიკამენტები, მათ შორის ქრონიკულად დაავადებული მოქალაქეებისთვის. თუ ადრე ეს ლიმიტი იყო მცირე, 50 ლარი იყო ლიმიტირებული და 50% ფინანსირდებოდა მხოლოდ ამ ხარჯების, 200 ლარამდე გვაქვს დაგეგმილი გავზარდოთ ყველა ასაკოვანი პენსიონერისთვის, ვინც ეხლა დაეზღვა და ვინც აქამდე იყო დაზღვეული მათთვისაც, ანუ ყველა კატეგორიას შეეხება ეს ცვლილება და 200 ლარის ფარგლებში ასევე 50% დაფინანსება იმ ნებისმიერი მედიკამენტების ხარჯი, რაც აუცილებელია ჩვენი ხანდაზმული მოქალაქეების ჯანმრთელობისათვის. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ქრონიკის შეკითხვებს ჯანდაცვის მინისტრი ანდრია ურუშაძე პასუხობდა. ჩვენ